მშვიდობა გვაქვს. იმედია რამე არ წამოაყრანტა ელემანტ, ხო? არა, მაგრამ ერთი სული აქვს სამამამთილოს როდის გაგიცნობს. იც რა მეინტერესებს? აი მე რო ეგრე მომიქცეს ვიღაც რასიზა მოგეწონება? მე არავის არ მოგცევი ვარ ცუდა, თვითონ მოიქცა ისე როგორც მოიქცა. შეიძლება რამე სერიოზული იყოს? ერთი ვიზიტი კიდევ უნდა ჩანიშნოთ, კარგით? ალტა ჩვენში მიყვი. საათ? რატო არ მითხარი? Ну, ძალიან кай, машин მე წამოვარე. საზომო. ტაშკენტში. მიყარე, წამოვედი კაცო. ახლა მინდა პატარა გამოვასწორო ჩემი შეცდომა და ამის საშუალებას გზას არ მაძლევ რა. ბოდიში ვაჟიბა თორე, კეისაფე მიყვარს ახალულობა. ო, იჯდება. იქნებ მაინც დაფიქრე წამოხვედი. შაბათს საღამოს 9 საათზე სერიალი მარჯვენა სანაპირო ტელეკომპანია TVC-ის ეთერში